დავბრუნდით? დავბრუნდით, კი. დავბრუნდით, კი. განვაგრძელებთ, გადაცემას გია ჩვენთან ერთად არის და გადაცემას არა, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის და ჩვენთან ერთად არის. და შევეხებით თემას, რომელიც ძალიან გვაწუხებს ყველას. ეს არის ტერმინოლოგია, რომელიც ხანდახან შეურაცხყოფს და დისკრიმინაციას ახდენს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისას. მახსოვს გია მაგრიშა, რომ არც ეს ტერმინი არ არის ბოლომდე გამართული. გია, შენ გაგაცხოვე. ანუ პირდაპირ თარგმანია, უხეშია, რა თქმა უნდა, გრძელია. როგორ ვიკრებ, უნდა დამუშავდეს და რაღაც სხვა ვარიანტი უნდა იყოს? ჩემი აზრით კი. თუმცა ეს არის საუკეთესო ვარიანტი, რაც შეიძლება ამ შემთხვევაში. ხო. მაგრამ ენაც თვითონ ისეთი ქართულია, ცოტა თულია რაღაცას მოკრეთ. მოარგო, ხო? აი, მე ვფიქრობ ხშირად, ანუ რაღაცა ჩემთვის ალტერნატიული ვარიანტი და რაღაც ცოტა რთული. ხო, რთული. ანუ ერთი სიტყვით რაღაცა მე ვერ გადმოს. ზუსტად იმიტომ, რომ რაღაც გრძელი სახელია, ძალიან ხშირად იყენებენ შიშივიეტოს, რაღაც აბრევიატურა, რომელიც აი ასევე ძალიან ცუდად ხდება. თქვენ არ მოხვედრიათ ეთყობა ყურს, როცა შეპოსს ეძახიან ხოლმე, ასეთი პრობლემა. ეს ასეთი მსგავსი შემთხვევებიც ხდება სამწუხაროდ. სტუმრები ხარ დავპატიჟოთ თუ? დავპატიჟოთ. კი ბატონო. კობა ნადირაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია დამოუკიდებელი ცხოვრების ახალგაზრდული ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და კეთილი ხუციშვილი სოციალური მუშაკი იდენტო. გამარჯობა. მოგდებით ხოლმე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. აი აქ დავწერდით. თემა და პრობლემა, აი ხოლმე. რომელზეც ბევრს ვსაუბრობთ, მაგრამ მაინც საზოგადოებაში არის პრობლემა. ანა, შენგან მაინტერესებს სულ თავიდან ყველაზე მეტად როდის გექმნება დისკომფორტი? ანუ რა ეშლება საზოგადოებას და ჩვენ ყველაზე ხშირად? იცი, როდესაც საზოგადოებას ეშლება რაღაც ტერმინი, ხო, იქვე უსწორებ და რაღაცა კარგი შედეგები ხო მეორეჯერ არ იცის თგებულობს და მე აღარ იმეორებს. დისკომფორტი აი მაინც გარემოს გამოყოფით. ტრანსპორტის არარსებობას ეს ძალიან ისეთ რთულ ინფრასტრუქტურას საერთოდ რომ არ არის სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში. საერთოდ ადაპტირებული. თორე ხო აი ეს როდესაც რაღაცა ეს თქვა ტერმინოლოგიის კუთხით ახლა ეშლება ჩვენთან. ან ხო ხდება ადამიანებიც ყველანი ხდა რაღაცა ეგეც განთქმებასთან მიდიოდ მაინც და მაინც. ეს შეიძლება უნდა აუხსნა რომ არის სწორად ამბობს და შემდეგ თავარი პრობლემა. ეს მიდის გარკვეულ ადამიანთა რაოდენობაზე, ერთი ორ შეიძლება შენ თვითონ შეუსწორო. დიდ შემოხვდება ეს. ხო, მაგრამ როდესაც მასობრივად დგას ამისი პრობლემა, ძალიან რთული არის. უშენ მასობრივად ამის პრობლემა. გამოასწოროთ. ტერმინოლოგია, კი. იო, ტერმინოლოგიის პრობლემა დგას, ალბათ იდგება კიდე და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, სხვა ქვეყნებშიც. და ამ დროს მე გონი ტერმინზე როცა ვლაპარაკობ, თუნდა კარგად გავაცნობი, რომ საერთოდ რა საჭირო გახდა, რა მიზანი აქვს ტერმინის არსებობას. თავად ტერმინის არსებობა უკვე გულისხმობს დისკრიმინაციას. ანუ მიზნად ის ახავს დისკრიმინაციას, რომ რაღაცა ჯგუფი ადამიანებისა გამოყოს დანარჩენი ჯგუფი ადამიანებისგან. მაგრამ დისკრიმინაცია შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზნით, ხო, გაკეთებული. კი ბატონო. როცა სახელმწიფო ამას აკეთებს, მაგალითად, არქმევს რაღაც ჯგუფს, რაღაც ტერმინით მოიხსენიებს, ის გადააქვს მე რაღაც სხვადასხვა დოკუმენტებში, იმისათვის რომ რაღაც ბენეფიტები გამოყოს, რომ ხელი შეუწყოს, ხო, ამა და ამა თუ ჯგუფის რაღაც განვითარებას თუ სხვა. ამ შემთხვევაშიც ესე არის. საერთოდ ეს ჭირდება მაგისთვის, მაგმიზნით არის და თავის თავში უკვე რა ნებისმიერ რაც არ უნდა დავარქვათ ჩვენ ტერმინის არსებობა უკვე ნიშნავს დისკრიმინაციას. მიზნად ისახავს დისკრიმინაციას. ეხლა მთავარი ის არის ეს ტერმინი რას გულისხმობს, ამას ესეც უნდა გავაცნობიროთ, რომ რატო აქვს მნიშვნელობა, რომ სწორ ტერმინს ხვაროდეთ. რას ცვლის, თქვა, თუ გვეწოდინება სწორი და არასწორი. როცა ჩვენ არასწორო ტერმინს ხმარობთ, გარდა იმისა, რომ უბრალოდ ამ ადამიანებს ვაყენებთ რაღაც ტკივილს შეიძლება, ხო? გარდა მაგისა, უბრალოდ თემა არაობიექტურები ხდებით და შეიძლება ჩვენი ქცევები აისახოს მე უკვე ამ ტერმინიდან გამომდინარე. იგივე სახელმწიფო ქცევები. ძირითადად აქამდე იყო ეს ტერმინები, ვისაუბრეთ თქვენ უკვე ალბათ. ეს იყო სამედიცინო და საქველმოქმედო მიდგომიდან გამომდინარე დამკვიდრებული ტერმინები, რაც გულისხმობს ადამიანის ფიზიკურ თუ ფსიქოსოციალურ შესაძლებლობებზე აქცენტების დასმას. ხოლო ეს
ტერმინი, რომელიც აქცენტს აკეთებს გარემოზე, საზოგადოების დამოკიდებულებაზე, არასულფასო კანონმდებლობაზე, ეს არის თანამედროვე მიდგომა და შესაბამისად ცდილობს საზოგადოება, რომ თანამედროვე ტერმინოლოგიაც გამოიყენოს, როგორც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, არა უნარ შეზღუდული. თანახშიად გვერევა შესაძლებლობა უნარში. უნარი შეზღუდვა სხვა არის, შესაძლებლობის შეზღუდვა სხვა. და კიდე სხვა თემა არის, საერთოდ ქართული ენა რამდენად ზუსტად არის, ვთქვათ, ზუსტად ასახოს ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ეს ტერმინი არ არის სრულყოფილი და უნდა შეიცვალოს, უნდა დამუშავდეს. მარტო ჩვენთან არა, მთელ მსოფლიოში ამაზე არ არსებობს ხო, რომ აი რაღაცა ტერმინი იდეალური, რომელიც აბსოლუტურად ასახავს იმას, რაც უნდა, რომ რა ნიშნითაც უნდა, რომ ვიღაცამ გამოყოს, ვიმეორებ საზოგადოებისაგან დანარჩენი ნაწილისაგან ეს ჯგუფი ადამიანების. და ერთიდან არის ნათარგმნი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. ხო, ანალოგები თუ შეგიძლიათ, რომ მოიყვანოთ ან რუსული, ან ინგლისური. რუსული. რუსული შეიძლება არის, შეიძლება ინგლისურიც იყოს, თუ არის. ability ახლა ინგლისურში, ინგლისური არ ვიცი ინგლისური ენა, მაგრამ ability თუ ability ეს არის შესაძლებლობა, მაგონდაც როგორც მითხრეს, უფრო მეტს გულისხმობს და უფრო ზუსტად ამბობს ეს ability. იმას რაზეც არის საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ როცა შესაძლებლობა შეგვიძლია ფიზიკურ შესაძლებლობაც ვიგულისხმოთ, ხო? და ability მეგონი გამორიცხავს ამას, ის უშუალოდ გარემოზე რაღაცის შესაძლებლობა და არა ვიღაცის რაღაცის შესაძლებლობაზეა საუბარი. Disability ეს მაგას ნიშნავს და ეს ტერმინი მანამდე არსებული ის იყო invalidity, ხო? ანუ არავალიდური რაღაც უარგისია შენ. თუმცა ადრე გია შენ თვითონაც მithkoms, რომ მაგალითად მე არ ვიცი დაკვრა, არა იმიტომ რომ არ მისწავლია, ვეცადე და ვერ ვისწავლე. ანუ მეც რატომ არ ვითვლები ამ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის კონკრეტულ. ხო, ეს უნარზეა ლაბა. ეს უნარია უკვე. ეს ხო შეზღუდულობა არ არის, ეს არის უნარი. კარგია რომ განიმარტა ჩვენს ეთერში უნარ შეზღუდული და შეზღუდული შესაძლებლობების კონე. ანუ ამ შეზღუდული შესაძლებლობა, იმიტომ რომ უამრავი საზოგადოებრივი ჯგუფები მუშაობენ ამ საკითხებზე, ხო, მათ შორის ტერმინოლოგიაზე და ასევე ახორციელებენ სხვადასხვა ადვოკატირების პროექტებს, ხშირად თქვენ გაიგონებთ რაღაც სლოგანებს, მაგალითად ისეთი როგორც არის შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, მაგრამ შეიძლება თქვენი კანონმდებლობით არის აღერებული კიდევაც ეს ტერმინი და გამაგრებული. არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, ეს არ არის ეს, ანუ არსებობს გარემოში ის შეზღუდვები, სადაც შეზღუდული შესაძლებლობები ადამიანებს არ ეძლევა თანაბარი განვითარების, თანაბარი გადაადგილების იქნება, თუ ინფორმაციის გაცვლის იქნება, თუ ტრანსპორტის სარგებლობის იქნება, თუ კომუნიკაციების სარგებლობის იქნება შესაძლებლობები, აი ამის შესაძლებლობები არ არსებობს და ეს არის შეზღუდული. უფრო წარსულში რომ გადავინეს, ხო, ადრე იყო სიტყვა ინვალიდი, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებდნენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების აღსანიშნავად თუ დასასახელებლად. რატომ შეიცვალა ეს სიტყვა და რატომ შეიცვალა სწორედ ამ სიტყვის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი? ინვალიდი რას ასახავდა? ესე შეიძლება ტერმინი კიდევაც რაღაცნაირად გადავეჩიოთ რაღაც ტერმინის ხმარებას, მაგრამ თავარი მეორე ფაქტი არ არის რა ტერმინის შევეჩვევი. თავარი არის რას მოვიაზრებთ ამ ტერმინის უკან, ხო, მიობადი ახ როცა ვიტყვით რაღაც ტერმინს, რაღაცას ვიგულისხმებთ. ძალიან ხშირად იყენებენ, არა მარტო მარტო მხოლოდ ტერმინი ინვალიდი, ძალიან ხშირად დაამცირებლად იყენებენ ტერმინს ყრუ. ჩვენ ყუები არ ვართ. ბრმები ხო არ ვართ, ხო? ძალიან ხშირად. ხო, აი საჯარო გამოსლებში ძალიან ხშირად მსმენია, რომ აი ეს თუ არ გესმის და თუ ვერ ხედავ. მაშინ ბრმა უნდა იყო და ყრუ. ხო. ხო, ანუ დაამცირებელ კუთხით მოიხსენებთ ადამიანებს, რომელსაც არ ესმით ან ეს არასწორი ტერმინები გვხვდება ყველგან, ხო? გვხვდება სამწუხაროდ ტელევიზიაშიც, გვხვდება მედიაშიც, გვხვდება ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ყოფაში და ასე შემდეგ. ყველაზე მწვავედ სადგას ეს პრობლემა, ქეთი როგორ ფიქრობ? პრობლემა დგას ყველგან. მე ისე ვფიქრობ, მაგრამ მედია როგორც განსაკუთრებული პასუხისმგებლობის მქონე ინსტიტუტი. მით უმეტეს ტელევიზია, რომელზეც უდამაც აქვს მოსახლეობის ძალიან დიდ პროცენტს, არის ყველაზე მეტად პასუხისმგებელი, რომ მაქსიმალურად ციფრთხილით მიაწოდოს საზოგადოებას ისეთი საკვანძო ტერმინები, როგორიც ეხება, როგორიც აღწერს ადამიანებს, იმიტომ რომ აქ ჩვენ ადამიანს ვლაპარაკობთ და მოკლედ აქ მთავრდება რა ლაპარაკი, როდესაც შენ აღწერ ადამიანს გარკვეულ ჯგუფს, გარკვეულ სოციალურ ჯგუფს, მაქსიმალურად სიფრთხილით უნდა ხდებოდეს, ყველა ტერმინის გადაზუსტება. აი თუნდაც ეს ტერმინი ყრუ, თვითონ სიტყვა რო ავიღოთ,
Ну, арапер, чоулебриви ситква, ану ситквашы ардэфт дискриминация. Маграм батэма кобам рац ахсэна, ану гаачния ра коннотацит მოიხსენიება, იმიტომ რომ მას უკვე ნეგატიური კონტექსტი აქვს შეძენილი და სალანძღავ სიტყვად გამოიყენება უმეტეს შემთხვევაში და შესაბამისად თვითონ ამ ტერმინის რეაბილიტაცია რომ მოხდეს. ცუდი არ იქნება, მაგრამ ფიქრობ, რომ ძალიან დიდი ეტაპები უნდა გაიაროს. ამიტომ უფრო უცხინარი, უფრო კარგი და სწორად აღმწერი ტერმინი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს სმენის პრობლემების მქონე ადამიანი. აი თუ შეიძლება ერთ ვიზუალურ მაგალითს გავაკეთოთ. აი ფორცელს რომ მოვკაჩით. მოაქვს ეს ჭიქა, მეახლოებით ეს ხდება სიტყვა ინვალიდის დროს, უნდა შეზღუდულის დროს, ბრმას, როცა ეძახიან და ეს ხშირად ამბობენ ეტლზე მიჯაჭვული, ხო არის ეს ტერმინის დამკვიდრებული ჩვენთან, ესეც ბუნებრივია არაკორექტული და არ არის სწორი. რა თქმა უნდა. თუმცა, როდესაც ბუნებრივია ტელევიზიაში მუშაობ და ტელევიზიის წარმომადგენელი ხარ და მაყურებელთან გაქვს უშუალო კონტაქტი და როდესაც მსგავს თემაზე ამზადებ გადაცემას, უფრო მეტად ინტერესდები და შენი პასუხისგებლობა რომ რაღაც შეცდომები არ დაუშვა. არსებობს ერთგვარი სახელმძღვანელო წიგნი, სადაც გადმოცემულია ეს სწორი ტერმინები. მე როგორც ჟურნალისტი რომ დავინტერესდე და არ დავუშვა მსგავსი შეცდომა თუნდაც გადაცემის წაყვანის დროს. რა თქმა უნდა, არის უბრალოდ გაბლეული არის რეალურად სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის ნამუშევარში და მათ შორის დღეს კანონმდებლობაშიც უკვე აღარ წერია თუ სწორად მახსოვს უკვე ამოღებულია სიტყვა ინვალიდი გამოყენებით ანუ ყველგან არის შეცვლილი შეზღუდული შესაძლებლობის კონტექსტ. საწუხარო არის რომ ამის ლიტერატურა არ არის ესე ფართოდ გავრცელებული, იმიტომ რომ მახსოვს ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია იყო ჩვენთან სტუმრად და დაგვიტოვა წიგნი. მეც მახსოვს და მახსოვს რომ წავიკითხოს ჩვენს გავეცანით ამ წიგნს, მაგრამ არ არის მასშტაბური, მე რას ვამბობ. ინტერნეტში თუ არის საკვარისი ინფორმაცია, როდესაც გადაცემას ვამზადებ ერთ-ერთ არხზე გაჟღერდა ხა მსგავსი ტერმინი ყრუ მაგალითად. აი ამ გადაცემის ავტორებს თუ შეეძლოთ რომ ინტერნეტში მოეპოვებინათ მასალა და არ დაეშვათ ეს შეცდომა მაგალითად. მან არის ცოტა პრობლემა, ანუ თვითონ ადამიანები ამბობენ რომ მათ ურჩევნიათ და თქვან მათ უწოდონ ყრუ, თუმცა ჩვენ მაგალითად არ ვეძახით ხოლმე ყრუს ჩვენს მეგობრებს რომელსაც აქვს ეს პრობლემა. ძალიან რთული არა პროტესტი. მიუღებელი არ არის თავად სმენის სამხრივი ადამიანებისთვის ტერმინი ყრუს გამოყენება. მიუღებელი არის მაგალითად ტერმინი მუნჯის გამოყენება, რომ ხშირად ერთად ხმარობენ ყრუ მუნჯი. რაღაც ობიექტურიც არის რომ ისინი თვლიან რომ მათ შეუძლიათ კომუნიკაცია უფრო სწორად რატო არ არის ის რუსენა მაგალითად ჟესტური ენა შეიძლება უფრო ის არის ხო ჩინელს თუ ვერ ვესაუბრებით ეგ იმას და ჩინური არ ვიცით ეგ იმას ანიშნავს რომ ის რო არის ხო ანუ მასთანაც შეიძლება კომუნიკაცია თვითონ ორგანიზაციასაც შეიძლება გავცვალოთ ინფორმაცია თუ დღემდე ქვია არ ვიცი ყრუთან დღესაც ქვია არა ორგანიზაციის სახელწოდებიდან მოიმჯელებთ იმიტომ რომ იმისათვის რომ ორგანიზაციამ სახელი შეცვალოს გარკვეული რაღაცულები არის საჭირო რომელიც ასევე ფინანსებთანაც არის დაკავშირებული ძალიან ბევრს ძველი სახელი აქვს შემორჩენილი და ამით ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ახალ სახელი არსებობს ორგანიზაციის რებრენდინგის ამბავია ხა ანუ უნდა გადადგან ეგრა ბიჭი რეალურად თუმცა თუ ადვოკატრებას რამე ფორმით მაინც ეწევიან ცოტა უხერხული თან არ არის მე მგონი ეს დიდ ხარჯებთან დაკავშირებული რაღაცა ასლამდე ჯდება თუ არ ვცდები რომ მიხვიდე რეალში და ორგანიზაციების შეხედოთ არ არის პატარა თანხებზე და უჭირთ მაინც გადახდა და რაც შეეხება ლიტერატურას ასევე რა თქმა უნდა ja, ეს თუ სა იყოს უამრავი ინტერნეტში შეიძლება მის მოძიება, როგორც უცხო ლიტერატურაში ჩვენთან. მაგრამ მე მგონია, რომ ყველაზე კარგი განმარტება აქვს გაკეთებული ტერმინს კონვენციაში. რომელიც რატიფიცირებაც საქართველოს პარლამენტმა მოახდინა ისეთ ხომ. აი, იქ არის ძალიან კარგად ჩამოყალიბებული ტერმინი, თუ რას ნიშნავს, შეუძლია შეაზროს მქონე პირი. საინტერესო არის რა შეიძლება საზოგადოების წევრებმა გავაკეთოთ იმისათვის რომ ეს ტერმინოლოგია მაქსიმალურად გაჟდეს მასობრივად სწორი ტერმინოლოგიაზე გულისხმობს საზოგადოებაში. ყველაზე დიდი როლი ვის მიუძღვის მედიას? მე მგონი თქვენ უკვე აკეთებთ ამას, როდესაც თქვასი ტიპის და შინაარსობრივად დატვირთულ გადაცემებს აწყობთ. რასა კურელია მედიას და თითოეულ საზოგადოების წევრს, რომელმაც უკვე ამაზე იფიქრა ეს ეტაპი გაიარა. ამას პრობლემით უნდა მოვაკიდო თითოეული ჩვენგანი, როდესაც ამ საკითხებს საუბრობთ. ცოტა მეტი დაკვირვება. ის საჯარო პირები, რომლებსაც თქვენ საუბრობდით და რომლებიც ძალიან ხშირად უბრალოდ გაუცნობიერებლად იყენებენ ოპონენტის წინააღმდეგ, თუ არ გესმის ყრუ ხარ, თუ ვერ ხედავ ბრმა ხარ და ეს არის ალბათ გაუცნობიერებელი, თუმცა ისინი ამას თითქმის ყოველდღიურად აკეთებენ. რა უნდა მოხდეს რაღაცა მასობრივად ქვეყანაში იმისთვის რომ რაღაც
შეჩერდეს ეს პროცესი და გამოსწორდეს. Я ვფიქრობ, რომ ყველაფერი რაც ძიანს აყენებს მეორე ადამიანს, ხდება გაუცნობიერებლად. ადამიანის ქოცნობიერებიდან ის მოდის. Მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე და ინდივიდუალურ ინიციატივებზე დგას საზოგადოება. როგორი კონვენციებიც არ უნდა მიიღოს გაერომ და როგორი რატიფიცირებაც არ უნდა გაუკეთოს ამას სახელმწიფომ. Თითოეული საზოგადოების წევრის ხო, ვინც უკვე როგორც თქვი გაიარა ეს ეტაპი ხა თავიდან რომ დავიბადეთ, არავის არ უსწავლებია ხო ჩვენთვისაც. მეგობრების წრეში სან კლასელებთან, რა ვიცი, ყველგან შეიძლება ამისი პოპულარიზება მოხდეს. და რაც შეეხება სახელმწიფოს, აი პირადად მე მაგალითად რითიც სახელმწიფოს ტერმინებთან დაკავშირებით, არის ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა გამოუშვა ესეთი სახელმწიფო, არა ბარიერებს, არა საზღვრებს. აი ეს ზუსტად ეს ბროშურა ქონდა ჩვენთან სტუდიაში მაგალითად. და მე პირადად ნუ ვეყრნობი ამ სახელმწიფოს, როცა რაღაცა კითხვა მიჩდება და არ ვიცი ის როგორ დავაზუსტო, ამითი სარგებლობ ძალიან მოქნილად და ძალიან კარგად. გარ დაახლოებით როცა ტერმინის ასე საუბრობთ კიდე ხო, მედიის როლი მართლაც უმნიშვნელოვანია, მაგრამ მარტო როგორ თქვათ ამას არ აქვს იმდან დიდი მნიშვნელობა, რის ტირაჟირება მოხდება. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს არის მე მგონი ის თუ როგორ მოგიქცევით და საზოგადოება რას დაინახავს იმ ტერმინის ქვეშ რა ვიგულისხმებ, ანუ რას გულისხმობ ახლა. რაც არ უნდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი მიმართო, თუ შენ პირს სტუდიაში რომ მოიყვა, უყურებ როგორც ქველმოქმედების საგანს, როგორც არაფეროვნებას ვთქვათ, ხო? ხო, არ არის აუცილებელი ეთლის მიჯაჭვული. მომენტები არის ხოლმე. ტერმინი ხო, რომ თუკი ოპერატორი მხოლოდ და მხოლოდ ეთლზე გააკეთებს ნაოდკას, ხო? ანუ ძალიან ბევრი ნიუანსი არის. ხო, გადაღებასაც კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, რა თემაზე ესაუბრები შეგუშეთქონი პირს, ხო? იგივე ტელევიზიაში რა დაყვეთ, შეგუშეთქონი პირს იწევენ მაინც და მაინც ამ თემასთან დაკავშირებულ თუ გაგახსენდებათ, რომ სხვა თემასთან დაკავშირებით ყავდეთ მოწვეული ადამიანები, რომელსაც გააჩნია შეზღუდული შესაძლებლობა, რატო ხდება ხო ეს? აი ამას თუ გადავერჩევით და თანამედროვე მიდგომით მივდგებით, მაშინ ტერმინიც საკითხი სადილად მოგვარდება, მგონი. მთავარი ეს არის. დამოკიდებულების შეცვლა. ანა, შენი აზრით სად არის მთავარი პრობლემა? მოდი შენი აზრით მე ინტერესებს. ტერმინოლოგიის კუთხით. და ზოგადად საზოგადოების დამოკიდებულებაზე. ინფორმაციის ნაკლებობა და რაღაცნაირად იმ ადამიანებს, ვისაც ეს ხელაწიფება თუ რაღაც ეს ინფორმაცია გააცელონ, ან თუნდაც რაღაცები შეცვალონ გარემოში, ამას აკეთებენ ძალიან ნელა. ხო. ანუ ცვლილება ხდება ეს კურს ნაბიჯებით და აი ამიტომაც რაღაცა გვაქვს გაყინული მუდმივად რაღაცა ერთ ადგილას, მაშინ როდესაც ევროპაში ყველაფერი ეს ეს პრობლემები ევროპაში აღარ არის. აღარ არის. აი, მსგავსი გადაცემები არ კეთდება მსგავს თემებზე. არ არის საჭიროება რომ გაკეთდეს. არა, ჩვენზე გაცილებით წინა ხო ხდება, იქ არ არის ადგილად გასაკეთი იმის შესახებ, რომ იქ ბუნებრივად შეგხვდება, ხდებით, ანუ კვირაში ერთხელ მე მაგათაც როდესაც უყურებ ცხოვრებს. ორ კვირაში ერთხელ მაინც რაღაცა გადაცემა, რაღაცა სიუჟეტი ყოველთვის კეთდება ხო. ანუ ეს სტატია კონვენციაში ძალიან პირდაპირი მოწოდებაა გარკვეული პროცენტის დათმობა საეთერო დროის და სარედაქციო პოლიტიკა და ასე შემდეგ. გარდა იმისა, ჩვენ საუბრობთ ეს ტერმინი არის სწორი, ეს ტერმინი არ არის სწორი, ალბათ უნდა გვესმოდეს, რატომ არ არის ეს ტერმინი სწორი. დღეს მე მგონი ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ გავიგეთ, თუ შეზღუდული და შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე ამ ტერმინებს შორის რა განსხვავებაა. ხო, როდესაც შინაარსი იცის, შესაბამისად უფრო გააზრებულად ამბობ ამ ყველაფერს. კი, მაგრამ აი ესო განათლების მომენტს ყოველ ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანა, როცა მართლა ოპერატორი, აი ოპერატორების გასაგონათაც უთხრა, ესე ვთქვათ, შეცრება ხოლმე წელში და როგორ ტრიალებს და მისთვის საინტერესო ვიზუალური მომენტები. ანუ რეალურად მე მისწავლია ტელეჟურნალისტიკა და თქვათ ჩემი კურსელები ოპერატორები როცა სწავლობდნენ გადაღებას ხარი როგორ უნდა გადაიღო მუსიკალური საკრავი და აქვს თავისი გარკვეული წესი და მეთანხმებიან ალბათ თუმცა ეს წესი არ ვიცი თალკე უნდა შემუშავდეს თუ არა შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ადამიანის კუთხით აქ სხვა სხვა ნოზოლოგიას გულისხმობ, ანუ აქ ეტლს რო ბორბალში შეუძრებიან, იქ ის არის მეორე მომენტია, როცა უსინათლოს შავ სათვალეზე ესეთი ნაესწ გააკეთებენ ხოლმე და ასე შემდეგ. ანუ არ ვიცი, ესეც ერთი მხრივ შეიძლება დისკრიმინაციის მატარებელი იყოს, რო თქო თალკე
სამი თუ ოთხი გაკვეთილი გახდეს, მაგრამ ნუ რეალურად არის რაღაც ესეთი საჭირო, რომ ცალკე ოპერატორებმაც ისწავლონ. ისევე როგორც სამწუხაროდ ჟურნალისტებისთვის ეს ცალკე არ არის. და მასალა ხშირად მიმიცია ხოლმე ჟურნალისტვის ძალიან პოზიტიური ხდები, ანუ ამბავი ზოგადად იყო პოზიტიური, მაგრამ როდესაც დაამუშავეს, დაამონტაჟდება რომ მუსიკა და ეს ისეთი აი ამას ვამბობდი დეტალი ხო რაღაც, მაგრამ აი ხელი ამბავი რომელსაც არის პოზიტიური კადრები, პოზიტიური შინაარსი ხო, ეს მუსიკაც კი რაღაცა ძალიან რადიკალურად განსხვავებული შემართებით შენი ხო და ამ დროს ხო ცუდად ცვლის ფრიასულად. მე მგონი ეს მაშინ შეიცვლება, როდესაც საზოგადოების დამოკიდებულება შეიცვლება. კი მე არ შემიძლია არ გავიხსენო რამდენიმე თვის წინ ფილარმონიასთან შემემთხვა ესეთი რამ მივდიოდი საზოგადოებრივი ტრანსპორტით და გადადიოდა ზემოდან ეტლით მოსარგებლე და აი სადღაც ეჩქარებოდა ყველა მძღოლს ალბათ და აი სიგნალებით აიკლეს სანამ გადავიდა და ეს ადამიანი ძალიან ჩქარობდა რომ ბოლომდე უსაფრთხოდ გადასულიყო. ანუ სანამ გადავალთ ალბათ ტერმინებზე დამოკიდებულება ჯერ კიდევ არ არის ჯერ. მე ერთი შემთხვევა არასდროს არ ვინახია პერიქით მან ძალიან პოზიტიური დამოკიდებულების დისკრიმინაციის დამოკიდებულება შეგვიძლია გადმოვიდეს და სუჯაკჭაკჭაკეთ გადაიყო და ეგ ცალკე პრობლემაა. ეს სამწუხაროდ ქონია, იმიტომ რომ არ არის ჩვენთან ადაპტირებული მიწის ქვეშა გადასასვლელი უმრავლესობა გონი ახლა დაიწყეს უკვე თავარი. კი, კი, ახლა დაიწყეს. და მე მქონია ესეთ სიტუაცია, როდესაც მაჩქარებდი. მაშინ როდესაც საზღვარგარეთ ვიყავი, უბრალოდ არც კი ვაპირებდი, ასე ვთქვა, გადასვლაც გზის, იმიტომ რომ ადაპტირებული იყო მთლიანად გარემო, უბრალოდ მიუახლოვდი ბორდერს, რაღაცას ველაპარაკებდი მეგობრებს და მოძრაობა გაჩერდა. არ ვაპირებდი გადასვლას, მაგრამ რომ მიუახლოვდი, ჩათვალა ყველა მძღოლმა რომ მე ვაპირებდი გადასვლას და უცხოობა გაჩერდა და გამოვიწემდი რაღაც უხერხულად ვიქცენ თავ და მე მელოდებოდა უომრავი მანქანა. ანუ როგორც ხვდებით, გარდა ტერმინებისა ძალიან ბევრი პრობლემაა, ხო? აი ეს მაგალითს მოვიყვი, ზოგადად ეს ქუჩაზე გადასვლის კულტურა ჩვენ ქვეყანაში ძალიან დაბალია სამწუხაროდ, თუმცა ამ ყოველფერს არეგულირებს აგრეთვე კანონმდებლობაც, ანუ უსინათლო ადამიანი თუ თეთრი ხელჩახის გამოყენებით გადადის ქუჩას ევროპის ქვეყნებში, ყველაფერი უნდა გაჩერდეს, ანუ მისმა შემთხვევაში უნდა გაჩერდეს მოძრაობა, არ არის აუცილებელი მეგრე წოდებულ ზებრაზე ხდებოდეს ეს მოძრაობა. ანუ კანონმდებლობა წყვეტს ძალიან ბევრ საკითხს, როგორც არ უნდა შევხედოთ. ანუ შენ დამოუკიდებლად არასდროს არ გამოდიხარ ქუჩაში მარტო? იცი რა, ანუ მე მოვს ძღოლი. ვიცი მა რაღაცის მარტო ვაკეთე, მაგრამ აი ელექტროდს სპეციალურად არ ვედულობ, იმიტომ რომ ამ გარემოში ფიზიკურად ვერ გამოვიყენებ და აზრი არ აქვს და სხვა. ანუ ძალიან მარტივად რო თქვა, არის მძიმე, არის უფრო დიდი, ანუ ნაკლებად მობილური. ანუ როდესაც გაქვს ის ეტ ხარ დამოუკიდებელი. და იქ არავის მოხმარება აქ ჭირდება. ხო, აქ გაშემთხვევით სადღაც მივდივარ. არის კიბე, სადღაც არის და იცულებული ვარ, რომ ვიღაცა აი ვიცისქვეშა გადასასვლებში რომ ამჩნევთ გაკეთებულია სპეციალური ჩასასვლელები, ის ჯერ არ არის ამოქმედებული. ანუ ჩართული არ იყო ძალიან ცოტა ხნის წინ. ანუ ეხა არ ვიცი უბრალოდ 2015-ში ჩართეს თუ არა, უბრალოდ 2014-ში ზუსტად ვიცი რა იყო ჩართული, ანუ გაკეთდა და ჯერ არ არის ჩართული. აი ეტრის ჩასასვლელები იყო, უბრალოდ იმ ხელა დაქანება არის რომ ეს ჩასასვლელი არ არის. შეუძლებელია. ხა ის არ იყო გათვლილი ნამდვილად ამაზე. შეჯამებისთვის ხომ არ გავაკეთოთ მსგავსი რამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვათ რა შეიძლება და რა არ შეიძლება დამოკიდებულებას თავი დავანებოთ ახლა ერთი გადაცემით ჩვენ შეიძლება რაღაცა პატარა ნაბიჯი გადავდგათ თუმცა ვერც არაფერს შევცვლით თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებთ ტერმინებში რა შეიძლება და რა არ შეიძლება რომ გამოვიყენოთ და ვიხმართ ერთგვარი ლექსიკონი რომ შევქმნათ აქვე მე ესე ვიტყოდი რომ ალბათ პირველ რიგში არ შეიძლება ადამიანზე ქონდეს დამოკიდებულება და იმჯერო მის ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ან ცა ფსიქოსოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე. ყოველთვის უფრო ჯობია რომ სხვა კუთხითაც შეხედო და შეიძლება სასარგებელი იქნება ეს და ადამიანისთვის რომელთანაც კონტაქტი გაქვს და რომელთანაც იყენებ ტერმინს. რა შეიძლება ტერმინებს უკვე ვისაუბრეთ დღესდღეობით არსებობს. იდეალური არაფერი არ არის, მაგრამ არსებობს ტერმინი შეზღუდული შესაძლებლობის კონექტივი, ალბათ კარგი იქნება თუ ამას გამოვიყენებთ და არა უნა შეზღუდული, არა აბრევიატურაში შმპ, არა ინვალიდი, არა ეტლს მინჯაჭული. როდესაც სმენის პრობლემასთან გვაქვს საქმე? სმენა დაქვეითებული. ამ ფეხით მოსიარულე. სმენის პრობლემების მქონე. და მე კიდე ერთ რამის დავამატებდი, ანუ ჩვენ არ შევხები ვართ არა ფიზიკური ნიშნით შეზღუდვას, არამედ მაგალითად რელიგიური მოდელის მიხედვით სული თავადმყოფი, ეს იყო დამკვიდრებული ტერმინი. დიდი ხნის განმავლობაში, როდესაც ფსიქიკური აშლილობის პრობლემები აქვს ადამიანს.
სპეციალური საჭიროების მქონე ამ ტერმინს რა შემთხვევაში ხმარობ და რამდენად მარტივია? ეს განათლების სისტემა იყენებს ამასთან ში და დოკუმენტებში. ეს სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებს მოიხსენებენ მოსწავლეებს, რომელსაც ეს არ არის კონკრეტულად შეზღუდული შეზღუდება. ამ უმეტ ჯგუფს ფარავს. დიახ, რელიგიური უმცირესობა იქნება ეს თუ ეთნიკური უმცირესობა, სხვა და სხვა განსხვავებს მქონე პირებს მოსწავლეებს. ხოდო მოსწავლეებს ხმარობს დასრულებზე არა ამ ტერმინს. ეს განათლების სისტემა გამოიყენება. ეს შეესაბამება დამიშვია განათლების პირველ ნაწილში ერთხელ გამოვიყენე ეს ტერმინი. კი. ბევრი კი არის განსხვავებული შესაძლებლობის ადამიანები, განსაკუთრებული შესაძლებლობები. ანუ არის ტერმინი ერთი სწორი, უბრალოდ აი ძალიან ხანდახან სასაცილოდ გამოდის ხოლმე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ქონა და გულისხმობა და იწყება საუბარს ეთიკის მასალებზე. ანუ აუცილებლად უნდა მოხდეს თქო დაკონკრეტება თუ მაკუთხით ჭირდება ადამიანს უბრალოდ საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ამ პატარა გაკვეთილისთვის, რომელიც ჩაგვიტარეთ, რაც შევძელით 20 წუთის განმავლობაში. იმედია ჩვენ მაყურებელ მას გაიგო რა არის სწორი და რა არასწორი ტერმინოლოგიაში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს მობრძანებისთვის. რეკლამის დრო არის ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით არ გადართოთ.